წყალდიდა ბაგურიაში ძლიერი წვიმის შედეგად 100-მდე სახლი დაიტბორა და ურექსა და დაიტბორა ურექსა და წყალწმინდაში დაზიანებულია საცხოვრებელი ტექნიკა, დახოცილია შინაური ფრინველი და განადგურებულია ნათესები. მოსახლეობა ამბობს, რომ გურიაში რამდენიმე ათეული წელია არ გაწმენდილა წყლის კოლექტორები. ადგილობრივი ხელისუფლების დაპირება კი ასეთია: ისწავლეთ ცურვა და არ დაიხრჩობით. წყლის დონე ურექსში 1 მეტრს აღწევს. მოსახლეობა ამბობს, რომ სტიქიასთან გამკლავება საკუთარი ძალებით მოუწიათ, რადგან მაშველები რამდენიმე საათის დაგვიანებით მივიდნენ. ძლიერმა წვიმამ გურიაში წყალდიდობა გამოიწვია. დატბორილია ლანჩხუთისა და ოზურგეთის რაიონები. ურექსში წყლის დონე 1 მეტრს მიაღწია. სოფელი წყალწმინდა წყლით არის დაფარული. დაიტბორა საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები, დაზიანდა ავეჯი და საოჯახო ტექნიკა, დაიხოცა შინაური ფრინველი. მდინარეს ბოგის გასასვლელი არ აქვს. დიდი მდინარე უერთდება ერთმანეთს და ჩვენ ყოველწლიურად და ყოველდღურად ამ ფერდღეში ვართ წვიმობის დროს აქან. დაიხჩვა ქათმები, დაგვეხჩვა წიწილები, დაგვეხჩვა. დღეს სახლში, ოჯახში არ შეიძლება. მოსახლეობა ძლიერი წვიმის გარდა წყალდიდობის მიზეზად წყლის სისტემის მოუწესრიგებლობას ასახელებს. ეს არხები სადასავლე იყოს და უწმედელი უკეთელი, ახლა გაშთა აქ როგორც საინი ასე. ხო და აქეთ მაღალი, აქეთ მაღალი, აი წყალი სავლაძევია, აი წყალი. ურეკელები სოფლის რწმუნებულს უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ყვებიან იმასაც, რომ სამაშველო სამსახურმა დააგვიანა და წყალდიდობას საკუთარი ძალებით გაუმკლავდნენ. სამაშველო სამსახურის თანამშრომლებმა ამ საკითხზე მეცხრე ახთან საუბარი არის სურვეს. მაქვს გადა შეკითხვები. დამწერება ამ დროისთვის საგიაო. სახლობას მიადგა ზიანება და მაქსიმალურად იყო ჩამოსული ხელმძღვანელობა და დაპირდნენ, რომ დანაზღაურება და ყველაფერი იქნება დავეხმარებით, რა შეიძლება. და დანარჩენ სტიქია და სტიქია სხვაც გაუნდა. დახმარება ხალხს. ამ დროისთვის ძირითადად რა სახის ზარალი მიადგა მოსახლეობას? არა, დახოცილი არაფერი არა. დატბორილია დაბა ურეკის მაღალმთიანი სოფლებიც: მერია, თხინვალი, გოგორეთი. აქ მოვარდილმა წყალმა პირუტყვი გაიტაცა. რეგიონის ხელმძღვანელობა დაზარალებულ ოჯახებს დახმარებას პირდება, თუმცა მანამდე ზარალის ზუსტი რაოდენობის დადგენას ცდილობენ. სინოპტიკოსები მომდევნო დღეების განმავლობაში წვიმას პროგნოზირებენ. სოფლის მოსახლეობა კი მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობს და დახმარებას ადგილობრივი მთავრობის განითხოვს. თუმცა ამ დრომდე, მაგალითად სურმანიძეების ეზოში არსებული ვითარებით, არც ხელისუფლება და არც სამაშველო სამსახური არ დაინტერესებულა.